მოგესალმა ბიტკოგა თივიზე. ექვსი საინტერესო გამოგონება. მაშასე, ბოტესა ბისი დიპლეიერით. თუ ქსურთ, ითამაშოთ კალათბურთი და ყველანაირი ხელი შემცრელი კაბელიანი CD-პლეიერის გარეშე მოუსმინოთ მუსიკას. ან გინდათ ყველანაირი დიდი მუსიკალური ცენტრის გარეშე ჩართოთ მუსიკა და იცეკოთ მეგობრებთან ერთად, მაშინ ეს ახალი გამოგონება ზუსტად თქვენთვის არის შექმნილი. თქვენ არ შეცდით, რასაც სურათზე ხედავთ, ის მართლაც ბოტასია. მაგრამ ამავდროულად მასში ჩამონტაჟებულია CD-პლეიერი. ბოტაში შეგიძლიათ ჩადოთ სასურველი სიმღერის დისკი და გადართოთ სასურველ მუსიკაზე. ხელიანი უნიტაზი. იმედი მაქვს მიხვდით, რომ ეს გამოგონება მხოლოდ მამაკაცებისთვისაა. და აი ასრულდა მამრობითი სქესის ყველა წარმომადგენლის საცნობა. მამაკაზის უნიტაზი ხელით. უნიტას აქვს ორი ხელი, ერთით შეგიძლიათ დააჭერინოთ თქვენი სასქესო ორგანო, მეორეთი კი შარვალი. წიგნის სეიფი. რადგან ჩვენ დროში წიგს უკვე თითქმის აღარავინ კითხულობს, ჭკვიანმა გამომგონებელმა მას ახალი ფუნქცია მოუძებნა. ყველაზე სანდო სეიფი, სადაც არავინ დაუწყებს ზევნას თქვენს ფულს. ახლა შეგიძლიათ დამალოთ ფული ისე, რომ ოჯახის წევრებმაც ვერ იპოვონ და დადოთ წყნარად წიგრების თარაზე. მაკრატელი ლაზერით. ალბათ ბევრჯერ დაგიშვიათ შეცდომა რაიმე ჭრისას და არასიმეტრიულად დაგიჭრიათ რაიმე ნაჭარი ან ფურცელი. ეს პრობლემა მალე მოგვარდება. ამ ახალ მაკრატელს აქვს ჩამონტაჟებული ლაზერი, რომელიც ავცელებს ზუსტ ხაზს ნაჭერზე და მჭრელს შეუძლია 100%-ით სიმეტრიულად გაჭრას ნაჭარი. ფეხსაცმელი ბორბლებზე. ყველაზე მოსახერხებელი ფეხსაცმელი მათთვის, ვისაც სიარულიც კი ეზარება. ამ ახალ ფეხსაცმელს ფაქტიურად თავისით დაყავხართ წინ და უკან, თქვენ უბრალოდ აძლევთ მიმართულებას. ეს ფეხსაცმელი აგრეთვე გამოდგება მათთვისაც, ვისაც უჭირდა ეგროს წოდებული გოგოლაჭებზე დგომა და სრიალი. ფეხსაცმელს აქვს სათამაშო მანქანის ფორმა და აქვს 4 ბორბალი, რომელიც იცავს მის წონასწორობას. კლავიატურის ფორმის ჭიქები. კომპიუტერის მოყვარულებს ახლა შეუძლიათ ყავის, ჩაის, წყლის ან სხვა სასმელის დალევისასაც უყურონ კლავიატურას. ჭიქების ახალ კომპლექსს აქვს კლავიატურის ფორმა და მასზე წარწერებია ყველაზე ხშირად გამოყენებადი კლავიშების სახელებით. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.